მეც. მიკვახალო. წამოდით. მოკლედ, ნახეთ. ძლივს არის, რო არის ისე დალაგებული იქეთ, ხო გახსოვთ რომ ყვავილები მედგა. აი აქ. იმიტომ რომ ნახეთ, აი აქ გარდერობი რო უნდა დავდგათ. აქ ის რომ მქონდა მაგიდა ყვავილები იატაკზე და ასე შემდეგ. აქ ხელს შეუშლის მეთქი და მერე ეს კარიც აქეთ იქნება გამოსახული, გამოიხურება და აი ამას ისე გააკეთებ. ამას გამოვიტანთ, კი არა, მუხა ამბობს რომ ესე რო აწიო, ვერ გამოიტან. მოგვიწევს ტანსაცმელები, ისევ გადმოვყაროთ, მერე თათამ ისევ დაკეცოს. არაფერსაც არ გადმოგაყრევინებ მეთქი, დაკეცილს ავიღებთ, დავდებთ მდივანზე და ეგრე იმას იზავთქო. და ეხა აი სად წავიღე? აი გავწმინდე ეს ჩემი ყვავილები. ხო და ტვრიანები რო იყო. აი მოვრწყე, მაგრამ. აი ამ თეთრს იკეთებს და რატო არ ვიცი. ეს ძალიან მიყვარს. მიწა აკლია ამას აშკარად. და აი ამას უყურეთ ხალხო, რა კარგია. აი, უყურეთ ეს რა სიგრძეა. ძალიან გაიზარდა ჩემი და ჩემ დასაც აქვს ეს, მაგრამ ამ სიგრძე არ არისო მთლად. ეს მიყვარს, მაგრამ ეს ვერ გავახარე კარგად და არ ვიცი რატო. ხო და აი ესეც აგერ. აი ეს და ეს არ ვიცი, ეს მიწა რო არ გაუმითხრა ნათია, მაგიტო არის ესეო. კი მოსარწყავი მაქვს ეხა ეს აწი. ეს მალმალე ითხოვს და ამათ არ აშრება მალმალე. და კიდევ მაქვს აი აქ. აი ეს. ის დანარჩენები იქეთ მაქვს, დიდები. იქეთ მაქვს. არა, არ იძახის ზე. აი ეს მიყვარს და ესეც. აი აქ რომ მაქვს. ეს ნახე რამხელა, კი. ეს იმის შვილივით არის. ხო და აი ესეც კარგია აქ რომ მაქვს. ეს მიყვარს, ძალიან კაია და ნახეთ კიდე რა მაქვს. აი ეს მაქვს, ოღონდ ეს აივანზე გამოვიტანე, მე მგონი ამას აი ეს ნახეთ რა არის, არ ვიცი. ყვავილი უჩნდება თუ რა არის და ნახეთ რამხელა ეკლები აქვს. აი უყურეთ. ამიტომ გამოვიტანე ბავშვებს არ შეეჭოთ თქო. კაია, მამამზე დაიმალა. აი ეს მაქვს, ნახოთ აბა ეს რა იქნება. მე აქედან მოვედი. დედას ამან კი არ გამოიცვალა არაფრით. გოდემ კი უცებ. სულ არ მექნება აქ, იმიტომ რომ იქაურობა უხდებათ. აი, იქაურობა უხდებათ. რავი, იქ კარგად გაიხარეს. აქეთ მქონდა, მაგრამ აქ არ იყვნენ ესეთი ლამაზები ეხა რომ იდევს აქ. აი, ამას უყურეთ. აუ, დაიცა დავძვრე. ეს არის გეგას ნახატი. გეგა, ადა, გოდე, დედა და მამა. ეს ადამ დაჯღაბნა კიდე რაღაცა აქ. აა, ნახეთ. და აქ რახან გეგამ აქ დაკიდეო მითხრა, ადასიც აქ დავკიდე, სხვა გზა არ მქონდა და როგორ მომწონს ამ ფოტოზე მოკიდო. აქ ფოტო გვინდა, საათი რო გაფუჭდა. ეს გოდეს მედლები. თათია, აქ სამი. დიპლომები ბევრი. კი, აქ ის უნდა გავაკრა. ცხრილი. როდიდან რას ვწერ არ ვიცი ხალხო. გამარჯობა. აი. ადა რო ჩავახედე თუ ჩანდა არ ვიცი, მაგრამ გამარჯობა. ეგ არის. გამარჯობა. გეგა მოდი, ლექსი მოყევი. გამარჯობა. გაიძიე! რა კარგია შამოგომა, რა კარგია თქვენ შეხვალეთი თის აბა გაპიკუდა! გაიწიე ლექსი უნდა მოღოს თავიდან და ჩქარ-ჩქარა ნუ ამბობ ჰე, მოღევი. კაი, წამოდი სხვაგან მოვყვეთ. არ გვინდა ადა. წამოდი. აქ მოდი. აი, აგერ ყვავილებთან დადექი. აი. რა კარგია შამოგომა, რა კარგია თქვენ შეხვალეთი ჩვენ სიხარული ვარი. კაი, აქედან კიდევ? არ შეიმჩნიოთ ეგ. გაჯამე! კარგი. აბა მეორე ლექსი, შემოდგომა. შემოდგომა გაკვებარა მილია მილია მე სულ ვენახები ჩაგრე დასასრული დაიწორა. შუქი. ისევ შემოდგომა. შემოდგომა გაკვებარა ვენახები არ ემარეს. არ ემარეს ნისლი ბურას. დასაცა დედამიწა და მთის საბანს დაიხურა. ეხა თანდათან რა კარგად მოუყევი და ეს რა იყო? აბა ჩამოდი. აი ასე, ნახე. ჩამოდი მანდედან. ჩამოდი, გასწორა. გაასწორე. გაასწორე. ვითომ გაასწორა. ჰა. ჰა. ენა გოგო. სიცხვილია ენა პირში. შეიბრუნე. ნონო მოგაჭამს. ასეა ჩემი ამბავი ხალხო. გონიათ რომ ვიგონებ. ბალიშს დაახტება, ბალიშებზე იატაკზე დაყრიან და ასე შემდეგ. სხვანაირად არ ხდება ჩემთან. თათია თუ გინდა და ვიწონები ძირითადად რომ ეხა მე დამიკა ვერ წამს ასე უბრალოდ რო ჩანდეს. იმიტომ რომ არ მინდა ტელეფონის წონა რომ იყოს. აი ესე არ უნდა მეტი საწევა. მაცვია, აი რამხელა შარვანი მაცვია. ეხა იქ მიიტანე ახლოს რამდენია? კაი, იმ ხელაზეც არ უნდა ხედავენ, ეხა აწიე. ეხა განულდეს და კიდე დავდგები. იატაკი მოსაწმენდი მაქვს, ახლა ავდექი 11 საათი შესრულდა. აი ასე შვილო, აქ უყურე, აქედან რო ჩანდეს სასწორე. აი 59 და 10 ვარ. გუშინ ვიყავი 59 და 800. მოგესალმებით ძვირფასებო. ნეგეთ. როგორიც ვდგები, აი ესეთი. ხო უნდა იყოთ აზრზე. როგორი ვარ დილით. დილით იმაზე, საერთოდ არც ვიხედები სარკეში, ესე გავდივარ აივანზე. იქნება და რანაირად ვარ ხალხო, მაგრამ მოკლედ რაცა ვარ, ეგა ვარ. ეხა რის თქმა მინდოდა მე. გუშინ რო გავიკეთე, აი ეს. დავტოვე აქ, იმიტომ რომ არაფერი არ მქონდა ჩასასხმელი, უნდა ვიყიდო ის ჭიქა საწრუპით, მსხვილი საწრუპები რო უდევთ. თუ რა ვიცი, რაღაცა კარგი არის და მერე ასეთ რაღაცეებს ჩაასხამ და შეგიძლია რომ წაიღო სადაც მიდიხარ. ვერაფერში ვერ ჩავასხი, ყველამ წყალი მინდა, წყალი მინდა, რომელიმეს ბოთლს ავიღებ მეთქი, მაგრამ ხო და აქ დავტოვე. ეხა ეს გუშინდელია, მაგრამ რა უჭირს? მაცივარში არ მქონდა. თაფლს რომ მაგალითად ის გაუქრეს თავისი სასარგებლო თვისებები, მაცივარში არ შემინახია. თუ ამჟავდა მაგალითად და არაა იმდენად ამჟავებული, მაინც მაწონია, შიგნით მქონდა, არც ხელოდა ალბათ იმდენად და მოკლედ კარგია. მთლამჟავე არ არის, მაგრამ ეხა სანამ ამას შევჭამ ცოტას მაინც, გადავწყვიტე რომ დავლიო ცხელი წყალი. მოკვდები ამ სისულელეებით, მოკვდები. იყოს სისულელე, მაგრამ აბა გუშინ რამ დამიკლო, როდესაც ის მარტო ცხელი წყალი დავლიე, ვჭამე. იმიტომ რომ დილიდან სანამამდე არ გიჭამია საჭმელი. ვჭამე, სოუსი ხო ვჭამე შენთან იქ? სოუსი არაა საჩინოში რო გეჯექი. სოუსი საერთოდ არავის არ მერე უბრალოდ კვერცხი და კიტრი შევჭამე. ერთი ცალი დიდი კიტრი და კვერცხი, ბავშვებს შეუწვი კვერცხი და მორჩათ რა ცოტა და ის შევჭამე მე. მაგრამ ზეთში ხო იყო შენ მუხა ჩაუწვი ჩემ თავს გაფიცე. ზეთში იყო შემწვარი. ან ჩემი თმა. და დედა კიდე სუნი აქვს ხალხო. ესე იგი, გუშინ ხო იყო არჩევნები. ღამე დავიბანე თავი. წინას. თავიტანი რა, მოკლედ. ხო და დედა კი ვერ ვხედავ რა ვარ იქ. ვიდეოში. საყურე მოვიხსენი, რომ მომწონს ის საყურე და ყოველ ჯერზე არ მინდა მეკეთოს ფერი რო გადაუვიდეს ან რამე. სოუსი შევჭამე სახლში პურთან ერთად. ორი ნაჭერი პური შევჭამე, ჩვეულებრივად თეთრი პური და ლიკას აქვს რაღაც პატარა მათევშები, პატარა ბავშვის ალბათ. აი იმის სავსე შევჭამე. მერე ნაყინი შევჭამე ერთი გზად. მუხრანის ვუთხარი მანქანიდან გადავხტები, იცოდე თუ რამეს არ მიყიდი, რამე მინდა თქო. ტკბილი რო ვჭამო. რომ მოვედით, არაფერი არ მეჭამია, აქ სიმართლე გითხრათ, თხილი ვჭამე სადღაც ბევრი. ჭურჭხელას რო გავაკეთებ მეთქი ვჭამ. სირცხვილი ჩემი, მაგრამ რა ვქნა, წვენი არა მაგ არავის არა აქვს და. ეხა არის კაი ამინდები რომ გამეკეთებინა თორე მერე სად გააშრობ ამას? მერე. აი ის ვჭამე ღამე. მეტი არაფერი არ მიჭამია საერთოდ. კვერცხი შევჭამე თქო, ხახვით, მწვანილით, ზეთში, კაი ზეთში. წიწაკით და რაღაცეებით. კიტრთა. всё, მაგრამ 59 და 800 ვიყავი გუშინ. წასვლამდე. და ეხა 99 და 100 ვარ. არაფერი არ გამიკეთებია, ეს დავლიე. დილით უზმოზე. ცხელი. მე კი ვავსებ ამას სულ და ეს დავლი მართლა ერთი ჭიქა, ოღონდ რომელი ჭიქა იცი, იქეთა აქვთ ჩემმა გოგომ რომ აჩუქა საბერძნეთიდან რომ გამომიგზავნა თოვლის ბაბუს. აი ეს ჭიქა. ის ჭიქა დავლიე სავსე. აი ეს რო აქამდე იყოს სავსე, აი იმდენი დავლიე. ასე რომ რა ვიცი. ნახოთ აბა და მე რას ვიზამ და იმის მიხედვით, ესე იგი ეს კაი ყოფილა. ამას ქეთი კანდელაკი და ისინი გვეუბნებიან. სწორ კვებაზე რომ ჯანსაღ კვებაზე რომ მუშაობენ. ნო, ეს ცხელია მომეტანი. ყლუპ-ყლუპობით. მოყუდებული არაო. დღეს ეხა არაფრის ჭამის დღე არ მაქვს. გუშინ რომ ვერ შევასრულე და ეს ვერ მივირთვი, დღეს ეს და ეს. всё. ნახოთ ეხა ჩემი წონა ხო იცით დღეს? 59 და 100. ხვალ უნდა იყოს 58 მაინც, მეტი თუ არა. თუ დღეს მოძრაობა მექნება ბევრი, მაგრამ სად უნდა ვიმოძრაო, მაგრამ ვეცდები რომ ვიმოძრაო, გარეთ გამიყვანო ბავშვები ან რამე. მოკლედ. რო დავალაგეთ მერე. ან ვიცეკვებ. გუშინაც ეხა რო გითხრათ რომ მოძრაობა მქონდა თუ რა მოძრაობა მქონდა მანქანაში ვიჯექი, გამოვედი უცებ ხელი მოვაწერე, დავჯექი. რიგი არ იყო და არაფერი, შევედი, გამოვედი, წამოვედი. არავიზე რო არც შემიხედია ისე იქ ვინც იყვნენ ჩემი ნაცნობები, მათ მივესალმე და всё წამოვედი. ჩემი კლასელი კი ვნახე. უჩა. მაგრამ ვერ მივედი რა, არ მიცნო, ვერ მიცნო თვითონაც და ეხლა. მართლა არ ვარ ის, რაც სკოლაში ვიყავი. ამას დავლი ბოლომდე. ხო, მე ბევრს ვერაფერს ვერ გეტყვით, არც ვიცი ეს რისთვის, მარტო ეს გავიგე, რომ დილითო ჩვენს ორგანიზმსო სჭირდებაო წმენდა. ამისთვის ძალიან კარგი არისო ცხელი წყალი. ოღონდ ყლუპ-ყლუპობით რო გაწმინდოს. ჩაესხმება ცოტას, გაწმენს კიდე ჩაესხმება ცოტას და ასე შემდეგ ალბათ. საეცხის მანქანაში შევაგდე გუშინ. ყოველთვის ვაკვირდები ეხა ამ ბოლო დროს. ყოველთვის რო ნასკებს ვეძებ და ყოველთვის აი ასე გავშლი ხორია მარჯვენა მხარეს, ანუ როგორც გვაცვია ისე გადმოვაბრუნებ, რომ კარგად გარეცხოს მანქანა. შევდე და არ არის, ერთი არის მხოლოდ. მერე ტანსაცმელებში ჩავიხედე, იქნებ ტანსაცმელში ხო არ არის ან რამე მანქანაში კარგად ვეძებე, ვაბრუნე ეს შიგნით რაც აქვს ის რა ქვია. არც სად არ არის. მერე გასარეცხები, ანუ ცალ-ცალკე ხო ვრეცხავ თეთრ ელოლს რაღაც, არაფერი არ არის, არაფერში რომ მოძებნე. უჯრაში ვდებ ხოლმე თეთრ ელოლებს ცალკე, პირსახოცებს ცალკე, ტანსაცმელებს ცალკე და ისინი თეთრი ნასკები რაც მქონდა. დავალაგე აქეთ. გუშინ ხამე გავრეცხე და ისევ აქეთ დავალაგე ამაზე და თითქმის შრალია, მაგრამ არ არის. ერთი ცალი არა მაქვს. მუხრანი მუსიკა არ მინდა თორე მიგასიკვდილებ იცოდე. ვამთავრებ. I will punch you! Punch you! I will punch you! I will punch him in the butt! I mean the head. No, I would do this. ყველაფერზე როგორ იჯღანებიო. I would see that, I don't know. მე ვეუბნები ჩემ თავს. სხვას არ უთქვია, მაგრამ ერთმა ადამიანმა ჩამიგდო ვიდეო გითხარით, მაგრამ არ ვიცი, მაგრამ Facebook-ზე გავაზიარე. ზუსტად ჩემი დაჯღანებები ქონდა იმ კაცს. ოღონდ საიდან გადმოიტანა, არ ვიცი. კიდე ვინმეს თუ ქონდა? არ მეგონა. ნახეთ, კიდე არ არის კარგად გახსნილი, მერე ხო არავის არ მოურევია და აი აქ მედო. ეს ინარჩუნებს იქ სიკრილეს. ღმერთო. ძალიან დიდი ლიმონის წვენი აქვს ამას. ვაიმე ისეთი მჟავეა. არც თაფლის გემო აქვს, არც ყავის და არც არაფრის. მარტო ლიმონია მე მგონი. მაინც შევჭამ ამას. აი ნახავთ თუ არ შევჭამ. ყველა ნუ შემილოცავს ვინმე იქ ისეთი, ვინც მილოცავდა ხოლმე. დიეტას რო დაიწყებს, სულ ჭამოს და გასუქდეს მაინც. ძალიან კარგად იცის, ვისაც ვგულისხმობ ხალხო, ასე რომ თქვენანი იყოთ თქვენს თავზე. იცის იმან, ვისაც ვგულისხმობ. იმ შელოცვის საწინააღმდეგო შელოცვა დავიწყეთ. I would drive off. I would go to space. Like a rocket. ერთხელ გუშინ წინ იყო ამის ბოლო დღე რომ მქონდა? რომ მივირთმევდი. ძალიან ადრე მოვრჩი. მერე მომშივდა და ერთი კიტრი შევჭამე. You're looking at something. კიტრი არაფერია. მაგრამ ბევრი მაინც არ შეიძლება. That looks like my video. That looks like it. That looks like stinky, smelly. You're going. You know where is she going? To the gutter. წავედი ეხლა. ჩვენი წასვლის დროს არის ცეკვაზე მიმყავს გეგა და მერე რომ მოვალ, მერე მოგიბრუნდებით ისე. დროებით აბა მშვიდობიან პოზიტიურ დღეს გისურვებთ ყველას. What's wrong?